ინციდენტი ბათუმში ბარცხანის დასახლებაში 59 წლის ოლგა გრაჩოვას მატარებელი დაეჯახა. დაშავებულის მდგომარეობა მძიმეა, გრაჩოვა რეანიმაციულ განყოფილებაში პოლიტრავმებით, მრავლობითი, დაჟეჟილობებით და შინაგანი ორგანოების დაზიანებებით მოათავსეს. პაციენტი მკურნალობას ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში გადის, ის მართვით სუნთქვაზეა. გრაჩოვას მენა დაქვეითებულია და მატარებლის მიახლოება სწორედ ამიტომ ვერ შენიშნა. ამ ეტაპისთვის პაციენტის მდგომარეობა არის მძიმე, იმყოფება ნეიროინტენსიურ განყოფილებაში. პაციენტი ამ ეტაპზე არის მართვით სუნთქვაზე. ეს პაციენტი მოყვანილია გუშინ, ანუ 16-ში, დაახლოებით 14 საათზე, სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ, მომყოლი პირის გადმოცემით, ბარცხანის მიმდებარე ტერიტორიაზე დაეჯახა მატარებელი.